მოგესალმებით, დღეს 11 აპრილია, თქვენ უყურებთ ყოველდღიურ რეალურ სივრცეს, მე მისი წამყვანი ნინო ზაუდაშვილი გახლავართ. თანამედროვე გარემოსდაცვით პრობლემებს შორის ტყის ფონდის გადარჩენა ბუნებრივი დაზიანებისა თუ ადამიანური ჩარევისგან ერთ-ერთი ყველაზე მტკივნეული საკითხია. პრობლემის მოგვარება სახელმწიფო თუ არასამთავრობო ორგანიზაციების საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგებით და საზოგადოებრივი ცნობიერების გაჯანსაღებით ცდილობენ. ფონდ Your Forest-ის და კორნელი კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის ორგანიზებით გამართული გამოფენა სწორედ ამ პოლიტიკის ნაწილია. ვიდრე სალომე აფხაზიშვილი ამ თემაზე რეპორტაჟით შემოგვიერთდება, სტუმრებს წარმოადგენთ ბატონი კარლო ამირგულაშვილი, გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროს სატყეო პოლიტიკის სამსახურის უფროსი, ირაკლი ერაძე, ფონდი Your Forest-ის დირექტორის მოადგილე, ბატონი გია გაგოშიძე, სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტის პროფესორი. და რა თქმა უნდა, სალომე აფხაზიშვილს გადავცემ სიტყვას, რომელმაც იმუშავა ამ თემაზე. მადლობა ნინო, მივესალმები კიდევ ერთხელ სტუმრებს, ალომა ყურებელს და მე გამოფენაზე ფერს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ძალიან კარგი ექსკურსია მძღოლი ყავდა ჩვენ და გიდი აი ამ გამოფენაზე და ის სიუჟეტში ძალიან კარგად აგვიხსნის რა დოკუმენტებზეა საუბარი, უბრალოდ ვიტყვი იმას, რაც ჩემთვის ყველაზე მეტად საინტერესო იყო ამ გამოფენაზე სტუმრობის დროს, თვითონ ეს ცენტრი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არის სოციალური, ასახავს საქართველოს სოციალურ ისტორიას იმ საცავით და იმ დოკუმენტებით, რაც იქ ინახება და პერიოდულად, როდესაც ეწყობა ეს გამოფენები, ჩემი რჩევა იქნება მაყურებლისთვისაც, რომ ხშირად ესტუმრონ ამ გამოფენას, იმიტომ რომ იქ არის გამოფენილი არა მხოლოდ ის დოკუმენტები, რომელზეც სახელმწიფო ან ეკლესია მუშაობდა, არამედ მოქალაქეების მიერ შედგენილი სახალხო სამართალი, ესე შეიძლება ითქვას და ის დოკუმენტები, რომელიც ადამიანები იყო საზოგადოება ჩართული პროცესში. კი, ნამდვილად აი ეს კარგად ჩანს ამ დოკუმენტებში და ერთ-ერთი გამოფენა იყო სწორედ აი ამის ნაწილი. შეგვიძლია ნახოთ უკვე ვიდეო და გავიკოთ რა დოკუმენტებზეა საუბარი და შემდეგ გავაგრძელოთ დისკუსია სტუმრებთან ერთად. არის ისტორიული დოკუმენტები, რომლებიც არაერთხელ გამხდარა ისტორიული თუ ფილოლოგიური თვალსაზრისით შესწავლის ობიექტი. თუმცა პირველად მივაქციეთ ყურადღება იმ დეტალებს, რომელიც დაცულია ამ დოკუმენტებში, ტყესთან დაკავშირებული ქცევის წესების თაობაზე. ამ დოკუმენტების განხილვით ჩვენ ვხედავთ, თქვით, როგორ იყო სამოხელეო აპარატი ტყესთან და ბუნებრივ რესურსებთან დაკავშირებით. შეშის გამოტანის როგორი გრაფიკები არსებობდა, ამის დადგენა არის შესაძლებელი. რა ღირდა ისა თუ ის ტყეში მოპოვებული რესურსი, შეშასაშენი მასალა, წკნელი კოჭი თუ სხვა, როგორც ასე არის მოხსენიებული დოკუმენტებში. აქ არის ორი დოკუმენტი, ერთი გაცემული ბრძანება მეფის მიერ, ერთი გაცემული ბრძანება კათალიკოსის მიერ. ანუ ეს არის კუთვნილების ორი ფორმა. ერთ შემთხვევაში მეფე ფლობს ტყეს და იქიდან შეშის გატანაზე ან არ გატანაზე გასცემს ბრძანებას მეფე. მეორე შემთხვევაში კათალიკოსი, რომელიც გასცემს ნებართვას ამა თუ იმ ტყიდან შეშის გამოტანას. არის დაწერილი ხელწერილი სოფლის მცხოვრებლების მიერ, არა რომელიმე სახელმწიფო მხარის მიერ, არამედ თვითონ მოსახლეობა წერს, რომ თუ გინდინმე მოჭრის ხეს მეწყერ საშიშ ზონაში, მან სოფლის სასარგებლოდ უნდა გადაიხადოს 10 ცხვარი. ანუ ეს არის უკვე სამოქალაქო თვითშეგნების ნიმუში და არა თქვით რომელიმე ხელისუფლის მიერ აკრძალული. არის ტყის საფარის შექმნა ღვთისგან, შემდეგ გვერდებზე გვაქვს ცხოველური საფარის შექმნა და ცალკე გვაქვს წყლის სამყაროს, თევზებისა და წყლის შექმნა ღმერთის მიერ. ესე რომ ამერი ანალოგიური ჩვენს კოლექციაში არ მოგვეწია. ვინაიდან დღეს სულ უფრო აქტუალურია ბუნების დაცვის საკითხები, ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ არ შეიცვალა საზოგადოებრივი აზრი, ვერცერთი სახელმწიფო თუ არასამთავრობო უწყება ცალკე აღებული ეს იმდენად კომპლექსური პრობლემაა, რომ ამას ვერ დასძლებს. თუ საზოგადოებაში ჩაითვლება, რომ ეს ცუდი საქციელია და სამარცხვინოა, გაცილებით ადვილი იქნება სამთავრობო თუ არასამთავრობო პროფესიული უწყებებისთვისაც ამ პრობლემების გადაჭრა.
Բատոն գիպ, իրոյելի գիտխոյ եկնեպատ կոյնտան, չույն ախոլ նախետ սախեմցիպոս եկլեսիս տես ազուգադոյապիս սետի սանի մուշո դամոգի դեպուլեպատ ուշ էձլ բասետքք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 ք
და მცირე ლირიული გადახევა თუ შეიძლება ასე ითქვას, როდესაც აქეთ აი როიტყვიან აუდიტორიიდან მოვედი პირდაპირ ტექნიკური უნივერსიტეტის დღეს გადაცემაში მონაწილეობის მისაღებად. ჩვენმა დეკანმა, ჩვენი აგრარული მეცნიერებების და ბიოსისტემების ინჟინერინგის ფაკულტეტის ბატონმა გიგა ქვარცხავამ, თქვენმა მეგობარმა, ჩვენმა პროფესორმა ქალბატონმა ნინო ზაქარიაძემ, დიდი სერგო ზაქარიაძის შვილიშვილმა, დიდებულმა ქალბატონმა და მთლიანად ფაკულტეტმა დიდი მოკითხვა გადმოგცათ და ეს შემთხვევით არ არის, იმიტომ რომ ჩვენ როიტყვიან ან მონაწილეობას ვიღებთ, ან ძალიან ასეთი ინტერესით ვადევნებთ თვალყურს თქვენს გადაცემას. ჯერ კიდევ გასული წლის ივნისის თვეში მანამდეც ქალაქის ეკოლოგიურ პრობლემებთან დაკავშირებით, შემდეგ როდესაც ვერემ ამხელა უბედურება დაატეხა ქალაქს თავს და ასე შემდეგ, ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ თქვენი გადაცემა აი ამ ყველაფრის მოვლენების შუა გულში, ეპიცენტრში ტრიალებდა და შეიძლება ითქვას, აი პირველმა დაარისხა, შემოკრა განგაში ზარები და ანუ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ძალიან აი ამიტომ არის, რომ ძალიან მაღალი ღირებულების გადაცემაა თქვენი გადაცემა და ასე ვთვლით კიდევაც. ეს რომ იტყვიან მცირე შესავალი. ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, მე იმას ვიტყვი, რომ ეს ყველაფერი ადრე რაც ხდებოდა, ახლა როგორ არის, იცით, თქვენ ახსენეთ კეკელიძის სახელობის ხელნაწერთა ცენტრი, ასე ქვია მე მგონი ინსტიტუტს, დღეს ის დიახის დოკუმენტაცია რაც წარმოდგენილი იქნა, მაგრამ ეს მე რამდენადაც ვიცი არის მე-11 საუკუნიდან მე-17 საუკუნის ჩათვლით ეს დოკუმენტები და სხვათა შორის ახლა მე პირადად მქონია ხოლმე აი ასეთი მომენტი, როცა მიმუშავია გარკვეულ დოკუმენტაციაზე, მაგრამ სრულად რა თქმა უნდა ამხელა უზარმაზარ მასას, ნუ ძირითადად რა თქმა უნდა იქ სადაც ტყეზე იყო საუბარი სატყეო ურთიერთობებზე, იგივე შეშის გაცემა, ტყის გაშენება, ვთქვათ ნადირობა და ასე ის რაც თვითონ ტყეს ეხება, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ არსებობს ისტორიული დოკუმენტები, რომლებიც ჯერ კიდევ ჩვენ წელთ აღრიცხვამდე ანტიკური ხანიდან და ცოტა იქიდანაც კი არის, ასე ვთქვათ, არსებობს ეს, ну, უცხოელი ბერძენი და სხვა, ასე ვთქვათ, მეისტორიეების, რომლებიც მიუთითებენ არამხოლოდ საქართველოსში, არამედ მსოფლიოში არსებულ აი დღესთან და ბუნებასთან დაკავშირებით ძალიან დიდ კულტურაზე, აი ამ ურთიერთობისა. ხა ბოლოს და ბოლოს ყველაფერსო თავი დავანებოთ, ერთ-ერთი საოცრება მსოფლიოსი სემირამიდას ბაღები, ეს არამხოლოდ ვთქვათ ლანდშაფტურ არქიტექტურული გეგმარებითი და აი ამგვარი კუთხით არის უნიკალური, არამედ სწორედ აი ტყემცენარეულობის სივრცობრივი განლაგებით, მათი ფუნქციონალური დანიშნულებიდან, ის არ იყო მხოლოდ რაღაცა ესეთი ლამაზი პეიზაჟის, ანუ იქ იყო გარემო, სადაც ძალიან ადვილად ეცხოვრებოდა ადამიანს, ანუ კულტურა ის მიმართ, ცენარის მიმართ, აი დამოკიდებულების კუთხით ხომ ეს ოდითგანვე არსებობდა და ბატონო, აუცილებლად მინდა ჩავერთ ახლა და უბრალოდ მინდა გითხრათ, როდესაც არის საუბარი, რომ ჩვენ გაცილებთ უდიერად ვექცევით ახლა ვიდრე ადრე ჩვენს ქვეყანას, ჩვენ ტყეს და მწვანე საფარს, ყოველთვის არის ხოლმე არგუმენტად მოიშველიებენ, რომ უჭირთ ადამიანებს. მე მინდა აქვე შევნიშნო და იმედია თქვენს დამეთანხმებით იმაში, რომ ხა საქართველო მდიდარი ქვეყანა, არ ვიცი, ახლა განსაკუთრებულად მდიდარი ქვეყანა არა, ზუსტ და გლეს ყოველთვის უჭირდა საქართველოში. ოფსოში დალხენით არასდროს გვიცხოვრია. მაგრამ მოყრობა მწვანე საფარის მიმართ გაცილებით უფრო, თქვა, სათუთი და ფაქიზი იყო, იმიტომ რომ ადამიანები მაშინ გაცილებით მეტად აცნობიერებდნენ, თქვა, რა პრობლემები შეიძლება წამოსულიყო. ცოდნა იყო მეტი თუ აი რასთან იყო დაკავშირებული ეს დამოკიდებულება. დღესთან დამოკიდებულება ქართველი კაცის ძალიან ხშირად გადიოდა მისი არსებობა არარსებობის, ასე ვთქვათ, ზღვარზე. რამაკ ხედველობაში მოგესწენებათ მთელი ჩვენი ისტორია, ეს არის გაუთავებელი ომები, გამოწყვეტელი დაპყრობა, ჩვენი მიწების განთავისუფლება და ასე შემდეგ და როდესაც გადამთიელი საქართველოსში შემოდიოდა, პირველი რასაც აკეთებდა ეს ქართული სულიერების სიმბოლოს და მხნეობის ვას ჩეხდა,
და გარდა ამისა ქართველკაც უსპობდა თავშესაფარს, ბუნებრივ თავშესაფარს, რომელიც იყო ტყე. ხა როდესაც ქართველი კაცი ტყეში გადიოდა და მოგესენებად მონღოლებმა რამის საუკუნე იბატონეს საქართველოში, ხომ? ამ ხნის მანძილზე ფაქტიურად ის ტყე იყო ქართველი კაცისთვის მწვანე ჯავშანი, ციხესიმაგრე, შესამოსელის, ანუ ტანსაცმლის და საკვების წყარო, რაც ყველაზე მთავარია. ხო და ბუნებრივი აი ქართველი კაცი ეს შეგნებაც იყო რა თქმა უნდა. და მერე კიდე რა თქმა უნდა აი იმის ესე იგი ახმა და სწორედ ახმა, რომ თუ არ იქნებოდა ტყე საქართველოს არსებობას, ძალიან დიდი საფრთხე დაემუქრებოდა და არის კიდევ ერთი რამ, რომელიც წარსულში და დღესაც აი ხლა წეღან სიუჟეტში ახსენეს, რომ დამეწყრილ ადგილასო ხის მოჭრაო ისჯებოდა გონი ალციც და ასე შემდეგ, ხომ? ეს ოდითგანვე ასე იყო. ადრეც ასე იყო და დღესაც აი ამგვარი მიდგომა არის. საქართველოს მოგესენებად ურთულესი რელიეფის მქონე ქვეყანაა და 80-85% ეხა ეს ძალიან რთული მთაგორიანი რელიეფით არის წარმოდგენილი და 98% თუ არ ხდები მთაზე მოდის ტყის მასალები. ეს დიახ, დიახ და ტყეს უპირველესი და უმთავრესი ფუნქცია ყოველთვის ჰქონდა საქართველოსში დაცვითი, ანუ ნიადაგდაცვითი, შემდეგ უკვე წყალშენახვითი ფუნქცია, შემდეგ ყველაფერი კლიმატმარეგულირებელი და ასე შემდეგ და ბალნეოლოგიური, კურორტოლოგიური და ასე შემდეგ. ანუ ეს ტყე ქმნიდა იმ სასიცოცხლო გარემოს, რაც ადამიანის ქართული კაცის არსებობისთვის იყო აუცილებელი. ეს იყო ადრეს და ესეა დღეს. ჩვენ საუბრობთ წარსულში, თქვათ, როგორ ხდებოდა ამ დოკუმენტებზე დაფუძნების ტყის ტყეზე ზრუნვა და ზოგადად, ანუ როდესაც ადამიანი იწყებს ჩარევას, როდესაც აქტიურად იწყება ურბანიზაციის პროცესი ჩვენს ქვეყანაში და სხვა ქვეყნებშიც, განვითარებულ ქვეყნებშიც, თუ შეგიძლიათ დაასახელოთ რაღაც კონკრეტული ეტაპები, როდესაც ხდება უკვე ზიანის მიყენება ტყის ფონდისთვის. თქვენ ამას სწავლობთ, კარგად იცნობთ ამ ეტაპებს და თუ შეგვიძლია გამოვიყოთ ეს ეტაპები, როცა ინგრევა ეს კულტურა და იწყება დაზიანება ტყის. ზოგი რეალური ზიანი ხდება თვალნათელს. ხო, ეხლა მე შორიდან წეღან იმიტომ მოვარე, რომ ერთი სიტყვით რო ვთქვათ, აი ტყესთან მიმართებაში ტყის სარგებლობის კულტურა ქართველკაც ყოველთვის ჰქონდა და ეს მსოფლიოშიც იყო და როგორც გითხარით საქართველოში. საქართველოშიც. ეხლა რა არის ისიც მსოფლიოში და ნებისმიერ საქართველოს ავიღოთ урбанизациის პროცესი, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ პრობლემას აყენებს აი ამ კუთხით, ეკოლოგიურ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მაგრამ და საქართველოს რაღაც შორს წავიდეთ, აი 90-იანი წლები გავიხსენოთ, ეხლა საქართველოს ფაქტიურად გადაარჩინა ტყე განსაკუთრებით. ჩვენი ეხლა არის ესეთი მონაცემები, რამდენად ზუსტია მე არ ვიცი, ბოლო პერიოდში დაახლოებით 600,000 კომლი ცხოვრობს სასოფლო სამეურნეო რეგიონებში. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ, ეს არის მეახლოებითი ციფრი, პლუს მინუს რაღაც, ხომ? წარმოიდგინეთ 90-იან წლებში და ცოტა აქეთაც, ხომ? ფაქტიურად ეს ხალხი იყო დამოკიდებული ტყეზე და ერთადერთი საშუალება იმ პერიოდში შეიძლება ითქვას, იყო სათბო ენერგეტიკული, ეს იყო შეჩა, ხომ? და ეხლაც ესეა, სხვათა შორის, ეხლა ნუ ვიფიქრებთ, რომ დღეს თუ ცოტა რაღაც ისე გადაიარა იმ 90-და, ეხლაც ესეა, ასე რომ ქართველი კაცი ნებსი თუ უნებლიეთ, მაინც რაღაცნაირად მიჯაჭური იყო ტყეზე, მაგრამ ეს ერთი მხარეა, მეორე არის კიდევ ერთხელ გავიმეორებ, აი ტყესთან დამოკიდებულების კუთხით კულტურა. ეხლა ბოლო პერიოდში აშკარად არ შეიძლება არ თქვათ, რომ აი ამ კუთხით მაგა რაღაც აი დიდი სურვილი და ასე ვთქვათ, გარკვეული სმიდის სამუშაოები და მცდელობები, რომ სწორი და ცივილიზებული მიმართულება მისცენ ტყის სარგებლობას, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ჯერ კიდევ აი იმ პერიოდში, როდესაც საბჭოთა კავშირი არსებობდა, მართალია ძალიან დიდი massa, იგი 300-ალე მერქნის იყო თუ რაც იყო, შემოდიოდა რუსეთიდან, თუმცა მაინც იყო დაწოლა ტყეზე. 90-იან წლებში მოგახსენეთ და დღეს, როდესაც ფაქტიურად დარჩა სახელმწიფო ყოველგვარი აი ამგვარი ნედლეულის გარედან შემოტანის საშუალების გარეშე, ძირითადად დაწოლა, რა თქმა უნდა, ეხლა იგივე урбанизация თქვენ რაც ბრძანეთ. ეს ყველაფერი ეხა კი მეტალოპლასმასი შემოვიდა რაღაც სხვადასხვა საშუალებები, მაგრამ ძალიან ბევრი რამ იმ მერქანს ვერ ცვლის და აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა არსებობს, მაგრამ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ ამას უნდა მიეცეს სწორი მიმართულება, ცივილური მიმართულება და რაც ყველაზე მთავარია, პირველ რიგში ჩვენ ახლა ალბათ აი ბატონი კავლო აგზანდება, რომელიც საქართველოს სატყეო პოლიტიკას დიახ, შემდგომელობს და წარმართავს.
აუცილებლად საკანონმდებლო ბაზა, საერთოდ აი სატყეო პოლიტიკის დახვეწა, ესეთი საერთოდ თუ შეიძლება რაიმე იყოს აიქედან აღებული, რა თქვა, აი ამ გამოფენაზე იყო წარმოდგენილი, ჩვენ ამ თემ ხომარაპირებთ კიდევ რაღაც დამატებას და მე გადმოვალთ ისევ თქვენთან. სხვათა შორის ძალიან ბევრი რამ აღებულიც იყო და ახლა რა არის, იცით, 1993 წელს კეკელიძის სახელობის მაშინდელმა ხელნაწერთა ინსტიტუტმა გამოცა პირთა ანოტირებული ლექსიკონი, მთელი ჩვენი უდიდესი ისტორიკოსების, ქართველი მეცნიერების კოჰორტა არის ავტორი აი ამ პირველი ტომის, შემდეგ გამოვიდა მეორე ტომი და ასე შემდეგ. ახლა ზუსტად არ ვიცი რამდენი ტომი და მე-11 საუკუნე და როგორც წეღან მოგახსენეთ მე-17 საუკუნის ჩათვლით, აი გვარების მიხედვით არის ქართული გვარების, ნუ რეალური, ნუ არსებული პიროვნებების და ასე შემდეგ და უამრავი მონაცემი არის აი როგორი სიფრთხილით, როგორი ესეთი რუდუნებით და როგორი ცით აი მომხმარებლური დამოკიდებულებით კი არა მხოლოდ, არამედ აი სიფრთხილით ეკიდებოდა ქართველი კაცი, შეშა იქნებოდა თუ გარდა ამისა არამერქნული რესურსებით სარგებლობას, როგორიც არის ხილი, კენკრა, თქვათ იგივე სამკურნალო მცენარეები, მოგესწრებათ უამრავი ქართული გვარი თურმანიძეები ჯერ მარტო რა დღირს, ხომ ფაქტიურად იმ ჩვენი სამკურნალო მცენარეების ბაზაზე ასე ვთქვათ ამზადებდნენ იმ უნიკალურ სამკურნალო საშუალებებს და ასე შემდეგ. აი ამ დოკუმენტებში გამოფენაზეც ხობა, როგორც ვთქვი, მე 22 აპრილს დედამიწის დღესთან დაკავშირებით ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში სამკურნალო მცენარეებთან დაკავშირებული დოკუმენტების და ტელემახორებლის შობა საინტერესო იყო. კიდე რა მინდა ვთქვა, მაპატიეთ ერთ დავამატებ, მაგრამ მიუხედავად ამ ყველაფრისა გასულ საუკუნეში მოგესწრებათ საქართველოში უკვე უმაღლეს სატყეო განათლებას ჩაეყარა საფუძველი საქართველოს მაშინდელ პოლიტექნიკურ ინსტიტუტში თბილისის, შემდეგ ერთი წლით ადრე ვიდრე ჩვენი დედა უნივერსიტეტი დაიწყებდა ფუნქციონირებას, შემდეგ სასოფლო სამეურნეო ინსტიტუტში გავრცელდა ეს ყველაფერი და რა მინდა ვთქვა, იცით, 30-იან წლებში, მაშინ როდესაც არსებობდა ჯერ ამიერკავკასიის და მეორე თბილისის სატყეო ტექნიკური ინსტიტუტი, საერთოდ სატყეო განათლების და მეცნიერების მასებელი გახდა დიდი ქართველი მეცნიერი სოლომონ ქურდიანი, რომელიც დიდმა ივანე ჯავახიშვილმა და პეტრე მელიქიშვილმა მოიწვიეს პოლონეთიდან პულავში, ნოვალექსანდრიაში, სატყეო ტექნიკურ ინსტიტუტში განათლება მიღებული, იქვე მომზადებული როგორც უკვე მეცნიერი პედაგოგი და ასე შემდეგ და რომელიც ხათაშორის თბილისის უნივერსიტეტის ერთ-ერთ დამაარსებლად ითვლება და იქ კითხა ლავრენტი ბერიამ ქვეყნის ერთ-ერთმა მესვეურმა, ქვეყნის არამხოლოდ ამიერკავკასიისაც, რომ აი იქ უკვე საუბარი იყო თეულოზა ქაღალდის და რაღაც აი ამ მრეწველობის ნენელა, ასე ვთქვათ, საქართველოში შემოტანაზე, აი ამ კუთხით მრეწველობის განვითარებაზე. და კითხა მას, რომ აი რამდენად შესაძლებელია, რომ ჩვენ საქართველოს ტყეების ჩვენი ადგილობრივი რესურსით, ვთქვათ, გამოვიყენოთ აი ამ საქმისათვის. სოლომონ ქურდიანის პასუხი, ის უკვე 70 წელს გადაცილებული უდიდესი მეცნიერი იყო, მაგრამ პირველ რიგში ერისკაცი იყო, იყო პირდაპირ აი ესეთი მოჭრით ნათქვამი: ჩვენ საქართველოში სამრეწველო ტყეები არ გაგვაჩნია. და ამის გულისთვის ის ფიზიკურად გაანადგურეს. ხო და აი თქვენ წარმოიდგინეთ, უკვე იყო ესეთი მიდგომა და აი მეწეღა, როდესაც რელიეფის სირთულე ვახსენე, უპირველესი ფუნქცია ეს არის, მაგრამ დღეს როდესაც გვიჭირს ხომ, ნუ იძულებული მაქს, მაგრამ აი ეს მაქსიმალურად უნდა მოვერიდოთ ალბათ ეს განადგურებას. ორი აზრი არ არის. ირაკლი, როცა თქვენ გადაწყვეტეთ, ეს იყო თქვენი ფონდის იდეა, რომ მოგეწყოთ ესეთი მართლაც არაჩვეულებრივი გამოფენა, რას გულისხმობდით და რა გინდოდათ იდეაში, რომ ვთქვათ ინფორმაციის მიწოდება და ამ ისტორიული გამოცდილების ვთქვათ გათვალისწინება სახელმწიფოს და საზოგადოების მიერ. როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ეს შესაძლებელი? პირველ რიგში მოგესალმები, ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ ამ საკმაოდ საინტერესო და საჭირო რო საკეთს დროს უთხოვთ, იმიტომ რომ ნუ თვითონ თემა ძალიან კომპლექსურია, მაგრამ გამომდინარე დღევანდელი გადაცემის თემიდან, ზუსტად თქვენი ტელევიზიის როლი ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი, რაც აი უნდა დაეხმაროს ზუსტად ამ მიმართულებას, რომ საზოგადოების ცნობიერება როგორღაც შეიცვალოს, დამოკიდებულება გარემოს მიმართ. ნუ ამ იდეის, ესე ვთქვათ, მაინსპირებელი იყო ის დოკუმენტი, რომელიც ჩვენ სიუჟეტშიც ნახეთ, სადაც ხევსურეთის ერთ-ერთ სოფელში თვითონ აი ადგილობრივი მოსახლეობა ნუ შეიკრიბა და გადაწყვიტა, რომ მოდი ჩვენ არ მოვჭრათ ხე იქ, სადაც შეიძლება ანუ გავანადგუროთ მეწყერი ჩამოწვეს. და ამის გამო ხა ეს არავის არ დაუძალები არც ადგილობრივ ფეოდალს, არც მეფეს, არც არავის. ანუ თვითონ მივიდნენ გადაწყვეტილებამდე, რომ დავისჭით ჩვენ საკუთარ თავს. თუმცა რამეს გავაკეთებთ? ანუ დამოკიდებულება ისტორიული, თვითონ საქართველოს მოქალაქეების, ქართველი ერის
გენეტიკაში არსებობს ესე იგი, ხო? ანუ დამოკიდებულება იმისა, რომ ჩვენ დღეს საერთოდ არ ჭირდებით, თუ აი ესე თუ შევხედავთ, ადამიანებს ჭირდება გარემო და ხა თუ არ მოუარეთ, ხო, ასე შესაბამისად არც გამოვა არაფერი, გამომდინარე იქიდან, რომ ნუ მესმის თქვა, რომ როდესაც ადამიანს ცივეს უნდა გათფეს, მაგრამ ეს პაცებლური დამოკიდებულება, კიდევ ერთხელ მეორებ, არის დამოუკიდებელი გარემოსთვის. მთავარი მიზანი ამ გამოფენის იყო ზუსტად იმ მესიჯის გაგზავნა საზოგადოებისთვის, რომ მათი გვერდში დგომის გარეშე, ვერც ჩვენაერი ფონდი, ვერც აღებული სახელმწიფო, ვერც აღებული სამგე უნივერსიტეტები, ვერავინ აბსოლუტურად დედამიწის ზურგზე ვერ შეძლებს ამ პრობლემის მოგვარებას საზოგადოების სოლიდარობის შესვლის გარეშე. ეს იყო ძირითადი მაინსპირირებელი და ძირითადი მესიჯი, რაც ამ გამოფენით გაიგზავნა მოსახლეობას, თორე ესე თვითონ ფონდი საქმიანობა საკმაოდ კომპლექსურია, მაგრამ დღეს ზუსტად თემიდან გამომდინარე ამაზე ვამოხილებ ყურადღებას. კი, გავაგრძელებთ აუცილებლად თქვენს აქტივობებზე საუბარს. ბატონ კაროლოსთან მინდა გადავიდე შეკითხვით. ჩვენ მოვისმინეთ, რომ საზოგადოების დამოკიდებულება და ცნობიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ იყოს მომართული ტყის გაფრთხილებას სადმე. თვითონ სამინისტრო რამდენად იზიარებს თუნდაც იმ გამოცდილებას, რაზეც იყო საუბარი სიუჟეტში და რა რისი გამოცდილებაც ჩვენ გვქონდა ისტორიულად? კი ბატონო, რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ გამოცდილება, რომელიც აქ ითქვა წარმოდგენილი იყო იგივე ამ მუზეუმის ხელნაწერებში, საგრძნობლად არის შეცვლილი და ის არის ძალიან გაუარესებული, იმიტომ რომ როდესაც საუბრობდა ქალბატონი ამ შეთანხმებაზე სოფლის თემის მოსახლეობისა, ეს არის დღეს ევროპული მიდგომა იგივე სათემო ტყეების მართვის, როდესაც თემი ყოველგვარი, ასე ვთქვათ, სახელმწიფოებრივ სამსახურებისა და კანონმდებლობის ჩარევის გარეშე თანხმდება ტყის მართვის საკუთარ პრინციპებზე, ანუ სამოქალაქო დონეზე წყვეტს ამ საკითხებს და სხვათა შორის ჩვენ გასულ წელს, როდესაც ტყის ახალ კოდექსზე დაიწყო ინტენსიური მუშაობა, მოვიაზრებდით, რომ მუნიციპალური ტყეების მართვასთან ერთად შესაძლებელი შეიძლებოდა ყოფილიყო სათემო ტყეების მართვა. ჩვენ არ ვიცოდით, უნდა ვაღიარო ამ ხელწერების შესახებ შემთხვევაში ჩემთვის პირადად არ იყო ცნობილი და ჩვენ ძალიან გვიხარია, რომ ასეთი ხელნაწერები არსებობს და ჩვენ გქონდა საუბარი, რომ ვაპირებთ, რომ პოპულარულ ენაზე გამოიცეს და უფრო მეტად გამოსაყენებელი გახდეს, ასე ვთქვათ, კანონმდებლობისთვის და აღმასრულებელი ორგანოებისთვის ეს დოკუმენტაცია. სამწუხარო რეალობა არის ის, რომ ჩვენ შევხვდით სხვადასხვა რეგიონში ინგლისელ სპეციალისტებთან ერთად, რომლებიც არიან ამ სათემო ტყეების სპეციალისტები, ადგილობრივ მოსახლეობას. და ჩვენ ვესაუბრეთ, რომ რას იკეთის მომტანი, თუნდაც შეიძლება იყოს, რომ აღარ ვისაუბრო, ვთქვათ, ეკოლოგიურ წმინდა გარემოსდაცვის საკითხებზე, ტყის კუთვნილება თემისათვის. როდესაც მათ შეუძლიათ, რომ თვითონ გააკეთონ ორგანიზება გარკვეული საქმიანობის და ამონაგები ამ საქმიანობიდან, თუ კი ამას ეკონომიკური თვალით შევხედოთ, მოახმარონ საბავშვო ბაღის, იგივე სოფლის კეთილდღეობას, განვითარებას. და სამწუხაროდ ჩვენთვის იყო პასუხები ძალიან უარყოფითი, როდესაც მოსახლეობამ ძალიან მასიურად მიუთითა, რომ ეს არის სახელმწიფოს პრეროგატივა, სახელმწიფომ უნდა აიღოს თავის თავზე დაცვა. ასე შემთხვევაში რას იზამს სახელმწიფო? როცა პიდაპირასია გადმოდებული თელპასუხისგებლობა აიღო, ეს პასუხისგებლობა სახელმწიფოს პასუხისგებლობა, რა თქმა უნდა, არ მოუხსნია და იგი არის დღეს კიდევ 100%-ით მესაკუთრე ტყის ქვეყანაში. ისტორიულადაც ასე იყო სამწუხაროდ. თუმცა არსებობს სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა გამოცდილება, მაგალითად ნაწილი როცა არის კერძო საკუთრებაში, ნაწილი როცა არის სახელმწიფო საკუთრებაში. თქვენ ფიქრობთ, რომ მაინც საქართველოს შემთხვევაში 100% უნდა იყოს სახელმწიფოს მართვის ქვეშ, რადგან მოსახლეობისგანაც ეს მესიჯი მოვიდა? არა, მე არ ფიქრობ, რომ ასე უნდა იყოს. ჩვენ ახალი ტყის კოდექსი, რომელიც უკვე ბოლო კორექტირებას გადის და ორ კვირაში უკვე პარლამენტში უნდა შევიდეს, უკვე მოიაზრებს ორ სხვა საკუთრების ფორმას. ანუ საქართველოს ჩვენ გვექნება, თუ კი ეს კოდექსი ამ ფორმით დამტკიცდა მომავალი წლიდან, სამუნიციპალური მართვის ტყეები, როდესაც ადგილობრივ თვითმმართველობას მოუწევს პასუხისგებლობის აღება და იგი უკვე არის ორგანული კანონით მართვაზე პასუხისგებელი სუბიექტი, უბრალოდ აქამდე არ მომხდარა ტყის გადაცემა და ჩვენ დავა კონკრეტეს ძირეული აspekტებით, როგორ უნდა მოხდეს გადაცემის პროცესი მართვიდან საკუთრებაში გადაცემამდე. აქვე უნდა კითხოთ აუცილებლად, არსებობს თუ არა ის რესურსი, რომელიც ყველა მუნიციპალიტეტში ამ კანონის და კოდექსის მიხედვით უნდა არსებობდეს, რომელიც პასუხისგებელი იქნება თავის კონკრეტულ, ვთქვათ, რეგიონზე. არის თუ არა ეს მინიშნებული, ვთქვათ? კი ბატონო, სამწუხაროდ არ არსებობს. ოღონდ სანამდე ამას ვიტყვი, მე მინდა შევეხო სატყეო განათების საკითხს, რომელიც იგი ამაც აღნიშნა, რომელიც
არ არის სახარბიელო ვითარებაში დღეს საქართველოში. ძალიან ნაკლები სტუდენტი, აბიტურიენტი ინტერესდებოდა თემით, გამომდინარე იქიდან, რომ ქონდა ცუდი რეპუტაცია და ეს ბოლო წლების განმავლობაში არსებითად იცვლება ეს მიდგომა დღისადმი, თუმცა ძალიან ბევრმა, ასე ვთქვათ, შეიცვალა პროფესია ან ჩააბარა სხვა მიმართულებით. ეს ახალი დღის კოდექსი ყველა მართვის ორგანოს იქნება ეს მუნიციპალური კერძო, რომელიც ასევე შემოდის კერძო საკუთრების ფორმატო სახელმწიფო, ავალდებულებს სავალდებულო მონაწილეობას დღის მართვაში მეტყევე სპეციალისტებისა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გვინდა ერთი წური მეტყევეები, რომელსაც აქვს უმაღლესი განათლება და მეორე წური პროფესიული განათლების მქონე სატყეო საქმის სპეციალისტები დავობრუნოთ დღის მართვაში. და რა თქმა უნდა, კანონი გაწერილია ისე სარეფორმო პერიოდზე, რომ ეტაპობრივად ამოქმედდეს ეს მუხლები. ანუ ჩვენ პირველივე წლიდან, რა თქმა უნდა, ვერ შევძლებთ სასურველი რაოდენობის კვალიფიციური კადრის, ასე ვთქვათ, შეთავაზებას მუნიციპალიტეტებისთვის. აქ ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ეს დათქმა არის რემიგრაციის, ასე ვთქვათ, წამახალისებელი და გვინდა, რომ სოფლო ცხოვრება ახალგაზრდებს მივცეთ შანსი ადგილზე დასაქმდნენ ამ მიმართულებით. ანუ ჩვენ შემოდგომაზე პირველად ახალციხეში და კაჭრეთში, კახეთის რეგიონში, ორ პროფესიულ სასწავლებელში შევთავაზებთ პირველ პროფესიულ განათლებას საქართველოში, რომელზეც არსებობს 30-წლიანი წყვეტა, რომლის შემდეგაც ჩვენ გარკვეული რაოდენობა უკვე პროფესიული განათლების მქონე პირები გვეყოლება იმისათვის, რომ ამ გამოწვევას უპასუხონ. თვითონ კანონი არის რევოლუციური. რატომ ტექნიკურ უნივერსიტეტში არ არიან ახალგაზრდები? ეს უმაღლესი განათლება ასრულებს პროფესიულ დონეზე. ეს უკვე ეხება უმაღლეს განათლებას. ჩვენ ვიცით, ალბათ ბატონი გეითყვი შემდეგ, რომ გაიზარდა სტუდენტთა, ასე ვთქვათ, მომართიანობა ბოლო წლებში, იმიტომ რომ უფრო მეტი დაინტერესება გაჩნდა ამაზე. სამინისტრომ, რა თქმა უნდა, გარკვეული სამუშაოები განახორციელა და რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტები უნდა იყოს ამისთვის მზად. ანუ ახალი კანონმდებლობის ჩვენ ჩავთვალეთ, რომ საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკა დღის მართვის არის, სწორედაც მუნიციპალურიც. ჩვენ სამწუხაროდ იმ რეალობას, რაშიც დღეს არის თვითმმართველობები, ფინანსური და ადამიანური რესურსი და გამომდინარე, არ უნდა დაუცადოთ და ჩვენ, ასე ვთქვათ, გრძელვადიანად უნდა დავგეგმოთ უკვე და ეს ამ კანონში დაითქვა. ასევე დაითქვა კერძო საკუთრება და ახლა რას მოიაზრებს ეს? ძალიან ბევრი ტერიტორიები საქართველოში ბოლო 20-30 წლის განმავლობაში ბუნებრივად გატყევდა. ანუ მეორე, ასე ვთქვათ, მედალის მხარეც გვაქვს. ეს ნიშნავს იმას, რომ მაგალითად რაჭის მაგალითი რომ ავიღოთ, მოქალაქეებმა მიატოვეს თავისი სასოფლო სამეურნეო სავარგულები, ჩამოსახდნენ ქალაქებში ან საქართველოს საზღვარი დატოვეს. ამ ტერიტორიაზე აღარ მოხდა ბუნებრივად სარგებლობა, ანუ მიწათსარგებლობა, და ბუნებრივად მოხდა გატყევება, ანუ მივიღეთ ბუნებრივი ტყე. თუ კი ეს ამ კოდექსის მიერ დათქმულ, ასე ვთქვათ, დეფინიციას, ახალ დეფინიციას ტყისა შეესაბამება, რომელიც არის 0.5 ჰექტარზე მეტი, და ეს იქნება უკვე მათი კერძო საკუთრება, მათ აქვთ იმის საშუალება, რომ სახელმწიფომ მათ ეს ტერიტორია დაურეგისტრიროთ როგორც ტყე. და ამ მომენტიდან ისინი გახდებიან ტყის მესაკუთრე, რომელიც აქამდე არ არსებობდა. თუმცა ჩვენ ამ საარქივო მასალებით ვიგებთ, რომ არსებობდა განსაკუთრებით მაღალთია საქართველოში. ეს აჭარაში დღესაც არის შემორჩენილი, როდესაც მოსახლეობა, ასე ვთქვათ, სახელობითი ტყეები აქვს, წინაპრების, ასე ვთქვათ, დაცულ ტყეებს დღესაც იცავს. სვანეთშიც, კი ბატონო, და ისინი არჭრიან ისეთ ადგილზე ტყეებს, რომელზეც მათ აი ვინ გააკონტროლებს იმას კერძო განსაკუთრების შემთხვევაში, რომ ისინი არ მოჭრიან ამ ტყეებს? იმ შემთხვევაში თუ შეცივდებათ, ან მოუნდებათ გათბობა, ან თქვათ რაღაცა სხვა დანიშნულებით. აი ეს კონტროლი როგორ მოხდება? ახალი ტყის კანონმდებლობით იყოფა მართვისა და ზედამხედველობის ფუნქციები. ანუ ყველა, ვინც იქნება მართვაზე პასუხისმგებელი, მათ შორის კერძოდ, მათ არ ექნებათ ფიზიკური დაცვის ფუნქცია იმავდროულად. ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო თავისთვის იტოვებს ამ ფუნქციას, რომ განახორციელოს სახელმწიფო კონტროლი. რა თქმა უნდა, აქაც იქნება ბევრი გასატარებელი ღონისძიებები და იგივე, ასე ვთქვათ, დასამატებელი საშტატო რიცხოვნობა, გასაძლიერებელი საზედამხედველო სტრუქტურა, რომელიც დღეს არის გარემოს და ზედამხედველობის დეპარტამენტის სახით, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ გადავიდეთ ეგრეთ წოდებული სოციალური ჭრიდან, რომელიც არის ძალიან მახინჯი პრაქტიკა სამწუხაროდ და მსოფლიო ამნაირ ჭრის ფორმას არცნობს, რომელიც საქართველოში გვაქვს, გადავიდეთ სატყეო მეურნეობაზე. ის რაც არსებობდა ათწლეულების წინ, ის რაც არსებობს დღეს ევროპაში, ის რაც ჯდება მდგრადი მეტყევეობის პრინციპებში და ის რაც არანაირად არ შეეფერება დღევანდელი მიწათსარგებლობის ფორმას. ეს გულისხმობს, ჩვენ დღეს მოქალაქეს სახელმწიფო აძლევს გამომდინარე სოციალური შეჭირებულობიდან 7 კუბომეტრს და მაღალმთიანეთში 15-ს იმისათვის, რომ მან გამოიზამთროს.
და ეს არის მხოლოდ პირადი მოხმარებისთვის. ეს არის საშეშ მექანი, ანუ ეგრეთ წოდებული მეორე ხარისხი. ანუ აძლევს რას გულისხმობს, რაღაც ნებართვას გასცემს. ნებართვას, ბილეთი, ეს არის ბილეთით, ანუ მოქალაქე იღებს. კონკრეტულ ადგილას, სადაც მეტყევე მოუნიშნავს ამ ტერიტორიაზე გარკვეული რაოდენობის ხებს, იგი მიდის, რა თქმა უნდა, მის ინტერესში არ არის, რომ სწორად მოექცეს ხეს, ანუ სწორად მოჭრას, სწორად გამოათრიოს, არ დატოვოს წყეში ნარჩენი. ანუ ამ შემთხვევაში რა ფორმითაც დღეს ხდება ეს გაცემა ხეთყის. მოქალაქის ინტერესი მდგომარეობს იმაში, რომ მაქსიმალურად მოიტანოს დროულად და მიიტანოს სახლამდე. იცის მან რომ ეს არ შეიძლება რომ გააკეთოს, უბრალოდ მაინტერესებს. ეს შემთხვევაში იცის, კი ბატონო, მაგრამ დამატებით არ გვევს წეს და მის ინტერესში აღარ არის, ასე ვთქვათ, რომ ეს ნარჩენი გამოიტანოს და ეს ნარჩენი და მე მინდა გითხრათ რომ ის ხეთყე მერქანი რომელიც დღეს ღუმელში იწვება და ჩვენ უკვე ვასაჯაროებთ ამ ინფორმაციას რომ ფაქტობრივი ჭრა ასე ვთქვათ აწარბებს 2.400.000 კუბომეტრს ყოველწლიურად ეს არის ძალიან დიდი მონაცემი გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ დაახლოებით 419.000 კომბლი საქართველოში პირდაპირ არის დამოკიდებული საშეშე რესურსზე. ეს ნიშნავს ვიბიძგებს სწორედ აი ამ დაუყოვნებლივ რეფორმაზე, კანონმდებლობით და ასევე სამთავრობო დონეზე მიდის მოლაპარაკებები ალტერნატიულ საკითხებზე. ბატონო ეკლე, აუცილებლად მაინტერესებს თქვენი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით მუნიციპალური მართვა ტყეების თქვათ. თქვენ როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს ერთ-ერთი გამოსავალი საქართველოს ტყის გადასარჩენად? ჩემი პირადი აზრით, ჩვენი მეცნიერების აზრით და ჩვენი ფონდის ესე ვთქვათ ყველა იმ თანამშრომლის აზრით, რომელიც ჩართულია ამ პროცესებში, აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ კარლოს. ის ფორმა, რაც არსებობს დღეს საქართველოში ტყის სარგებლობის, მართლა ძალიან უხეში თუ არ იქნება, არის მახინჯი ფორმა. მუნიციპალური და გარდა მუნიციპალურისა, კერძო საკუთრებაში არსებული ტყეები უფრო მეტ პასუხისმგებლობას უწესებს თვითონ მესაკუთრეს. აქ არ არის საუბარი მარტო იმაზე, რომ აი მოდით, ანუ ნაკლებ ეფექტურია სახელმწიფოს მხრიდან კონტროლი, დაჯარიმება, ზეწოლა და ასე შემდეგ. მეტად უფრო ეფექტურია, როდესაც საკუთრებაში აქვს კერძო პირს ტყე ან მუნიციპალიტეტს. მეტი პასუხისმგებლობა ამაზე, ეს ერთი პირველი და მეორე რაც თავია, თვითონ ადგილობრივი მოსახლეობის, ზუსტად ის სევღევანდელი თემიდან გამომდინარე, ადგილობრივი მოსახლეობის დამოკიდებულება იცვლება, იმიტომ რომ ის არ შეხურებს, თქვათ, სამინისტროს არ შეხურებს ცენტრალურ აპარატს, რომ ის არის პასუხისმგებელი ამ ტყეს მოუაროს, ამ ტყით მომამარაგოს და ასე შემდეგ. ანუ ისე პასუხისმგებლობამდე მივდივართ, რომელიც თავის თავზე ითავისებს. გარდა ამისა, ამ რეფორმის გატარების შემთხვევაში აშკარა გახდება და ამას ჩვენი ფონდის დაეხმარება მოსახლეობას, რომ დაინახონ მათ კავშირი, რომ ტყე არ არის მარტო თქვათ ჰაერი. ასოციაცია ტყესთან მიმართებაში პირველი გვიჩნდება ჰაერთან მიმართებაში, სუფთა ჰაერთან მიმართებაში და ასევე გათბობის საშუალებებთან. არა, ტყე და სოფლის მეურნეობა, ეს არის ძალიან ჭიდრო კავშირში ერთმანეთთან. სწორედ ამ რეფორმის გატარების შემთხვევაში, ანუ მუნიციპალიტეტების საკუთრებაში და მათ მართველობაში გადაცემის შემთხვევაში გაჩნდება ზუსტად ეს ლინკი, ესე ვთქვათ, ეს კავშირი, რომ ადგილობრივი მოსახლეობა დაინახავს, რომ ტყე, როგორც ვთქვათ, წყალშენახვითი, ვთქვათ, ხე, რომელიც იცავს ნიადაგს ეროზიისაგან და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ანუ სოფლის მეურნეობა ვერ იარსებებს სწორად მართული ტყის გარეშე. სხვა შეიძლება გუშინწი გახდეთ ოზურგეთში და სწორედ დიდი ჩაის პლანტაციების ირგული სულ არის ნაძვები, რომლებიც ქარისგან იცავენ პლანტაციებს და იქ აჩერებენ. ეს არის ხელოვნურად გაშენებული. ხელოვნურად გაშენებულია, ესე იგი იმდენად მნიშვნელოვანი იყო კიპარისები და ბევრი სხვადასხვა. აუცილებლად მინდა ერთი კითხვა დაგისვათ, სამ მაპატიებს აგარცვი ბევრი დრო, თუმცა ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ, მაინც საზოგადოების გათვითნობიერებისთვის აი რა აუცილებელი ნაბიჯებია გადასადგმელი? კი მუნიციპალიტეტი, კი სახელმწიფო, მაგრამ თვითონ საზოგადოება როგორ მივაწვდინოთ ხმა და როგორ გავაგებინოთ, რომ ეს ყველაფერი არის მათთვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი? მესმის თქვენი შეკითხვის არსი, პირველ რიგში უნდა შევთანხმდეთ იმაზე, რომ ეს არ არის ერთი დღის საქმე, ამას სჭირდება საკმაოდ დიდი პერიოდი, რომ საზოგადოება მივიდეს ამაზე. მე როგორც ვიცი, განმზადებს სამინისტრო უკვე საბავშვო ბაღებში იწყებს რაღაც საგანმანათლებლო პროექტებს, რომელიც დაეხმარება ბავშვებს, რომ ბავშვობიდანვე შეცვალოს დამოკიდებულება. გარდა ამისა, აუცილებელია შექმნათ მაგალითები. ჩვენი ფონდი არის ზუსტად აქეთ მიმართული. ჩვენ ფონდის აქტივობები დაგეგმილია ისე, გარდა ვთქვათ საზოგადოებრივი ცნობიერების შეცვლისკენ და შემდეგ კონკრეტული მაგალითებით, კონკრეტული სადგურებით, კონკრეტული პოლიგონების მშენებლობით, სადაც მოსახლეობა დაინახავს, რომ ვთქვათ, 1 ან 10 ჰექტარზე ტყის და სოფლის მეურნეობის
ორივე ერთად სწორი მენეჯმენტის შემთხვევაში შესაძლებელია, როგორც ეკონომიკური ეფექტის მიღება, ასევე ტყის შენარჩუნება, პირიქით განაშენიანება და ბევრი პრობლემის მოხსნა, თქვათ, რაც მოსახლეობას აწუხებს. ანუ ორი მიმართულება, ერთი ქვეცნობიერებაზე ზემოქმედება ბავშვების ასაკიდან, აბსოლუტურად გვერდში უდგავართ სამინისტროს სამმართველობით, ჩვენც გვაქვს სკოლებში დაგეგმილი მომავალში უნდა განახორციელოთ და მეორე, მაგალითების შექმნა სწორი მენეჯმენტის. მაგალითები მე მგონი მაინც ნომერ პირველი. ხო, ეს ერთობლივად უნდა მოხდეს. ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონი გიასაზრით ძალიან საინტერესოა ამ ახალ კოდექსთან დაკავშირებით, თუ იყავით თქვენ ან თქვენი თქო სპეციალისტები ჩართული მასზე მუშაობის პროცესში და რა შენიშვნები აქვს? ხა სანამ კოდექსზე გადავიდოდი, აქ წეღან ბატონმა კალომ ახსენა, ქალბატონმა ნინომაც და თქვენ განათლებას, ატყეო განათლება, აგერ პროფესიულ განათლებაზე იყო საუბარი. და მე მინდა ვთქვა, რომ 1894 წელს დაარსდა პირველი საშუალო, ასე ვთქვათ, სატყეო სასწავლებელი მაშინდელი რუსეთის იმპერიის ადგუბერნიაში და ერთ-ერთი გახლდათ ახალციხის გუბერნია და დაიწყო სპეციალისტების მომზადება. შემდეგ, როგორც მოგახსენეთ, ტექნიკურ უნივერსიტეტში 17 წელს სასოფლო სამეურნეო ფაკულტეტზე სატყეო სპეციალობა დაარსდა და აგრონომიული სპეციალობა და ასე შემდეგ. ახლა ერთი მინდა ვთქვა, რომ აი ბატონმა კალომ ბრძანა, რომ მოთხოვნა და დაინტერესება სატყეო სპეციალობით ნაკლები იყო. არ იყო ესე. ესე არ იყო, ნამდვილად მე 10 წელი გახდი სატყეო ფაკულტეტის დეკანი სახელმწიფო აგრარული უნივერსიტეტის. მართალია, დიდი რაოდენობით არ ვიღებდით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მე ნამდვილად ვერ ვიტყვი იმას, რომ დაინტერესება არ იყო. აი იმაში კი ნამდვილად დავეთანხმები, რომ ბოლო პერიოდში ნამდვილად არის უფრო მეტად დაინტერესება. ახლა ჩვენ ტექნიკურ უნივერსიტეტში, ну, პირველი მიღება იყო სატრანსპორტო ფაკულტეტზე, სატრანსპორტო და მანქანათმშენებლობის ფაკულტეტზე, სადაც ფასიანზე 30 ადგილზე, 40 ადგილზე მივიღეთ 40 სტუდენტი და 12 სტუდენტი სხვა უმაღლესი სასწავლებლებიდან გადმოვიდა. ეს ფასიანზე და უკვე ახალ ფაკულტეტზე, ჩვენი აგრარული მეცნიერებების და ბიოსისტემების ინჟინერინგის ფაკულტეტზე, რომლის არ შეიძლება არ აღნიშნო, რომ იტყვიან ამის დაარსების მოთავე, საფუძვლის ჩამყრელი და უზარმაზარი მომამაგე ტექნიკური უნივერსიტეტის რექტორი პირადად ბატონი არჩილ ფრანგიშვილი გახლავთ, ეს საოცარი პიროვნება, რომელიც არამხოლოდ ამ ჩვენ სპეციალობას, არამედ, ну, არ ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ საოცარ საქმეებს აკეთებს და საოცარი საქმეები კეთდება მისი ხელმძღვანელობით. ხომ, აი ამ ფაკულტეტზე უკვე შარშან, ანუ პირველი და მეორე კურსი ყავს უფას განათლებაზე, აი შარშან წინ 100 ადგილზე 100 სტუდენტი მოვიდა და ანუ რესურსი არის, ჩვენ შეგვიძლია რესურსი და უკვე შეიძლება ითქვას, რომ აი ამ ფაკულტეტზე აგრარული მეცნიერებების და ბიოსისტემების ინჟინერინგის მარტო სატყეო სპეციალობაზე სწავლების სამივე საფეხურზე, ბაკალავრიატში, მაგისტრატურაში და დოქტორანტურაში 180-მდე სტუდენტი ყავს. 180-მდე სტუდენტი, ეს ცოტა არ არის. პლუს მინუს რაღაც, ხო, ну, აღარ ვამბობ ახლა აგრარული მიმართულების სხვა სპეციალობებს. ეს ახალგაზრდები თქვა წავლენ რეგიონებს სამუშაოდ, ეს ახალგაზრდები რეგიონებიდან არიან და სწორედაც რეგიონებში წავლენ, მაგრამ აი აქ არის აღლისთავი ახლა იმაშიც მე სხვანაირად თუ ჩავამართმეთ, მაგრამ უზარმაზარი არმიაა საქართველოსი პროფესიონალი მეტყევეების. და იცით რომ დაახლოებით 85-90% დღეს სატყეო მეურნეობაში არასპეციალისტი მუშაობს. აი ბატონო, ეს არ არის სახელმწიფოსთვის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. ბოდიშ მოვიხდი, მაპატიე დაონთავრებ და აი თუ ამგვარი მიდგომა გაგრძელდა, ეხლა რამდენიც არ უნდა მოვამზადოთ, ხომ? თუ არ გამოიყენა იმის არ იყოს, ვერ ხედავ და ვინც ხარ თუ არ გჯერა და ვისაც გჯერა გაგვატარეთო. ეხლა ამ ხავს დაანახვა უნდა. კი ბატონო, გასაგებია რომ იქ თქვა უნდა მოხდეს კონკურსებით შერჩევა, ვთქვათ, სპეციალისტების მიღება და რაღაც, მაგრამ ობიექტური უნდა იყოს ეს კონკურსები და ასე შემდეგ. ბატონო, აი ამ შენიშვნის გარდა კიდევ რომ დაავასახელოს თუ გაქვთ რაიმე შენიშვნა, ბატონო კარლოს, ეს შენ რომ მოვისმინოთ. შენიშვნა არა, აქ შენიშვნაზე არ არის საუბარი, ეს არის უბრალოდ ის არსებული რეალობა, რომელსაც მე ხას უსვამ. ეხლა აქ მე აბსოლუტურად ვეთანხმები ბატონ კალბურს და ძალიან გამიხარდა და მე შეამონა რომ ეს გააჟღერა. თუ არ აღდგა ეს ძველი სტრუქტურა, მართვის სტრუქტურა, როგორც იყო სატყეო მეურნეობა, ხომ? და მან არ განახორციელა ეს სრულყოფილი კონტროლის მექანიზმი ტყის სარგებლობაზე, ხომ? არაფერი არ გამოვა, აი, როდესაც შეიქმნა ეს რაღაც უსახური სტრუქტურები, რაღაც უბნები, ამან კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა, რომ ეს არის ძალიან ეფექტური და შეიძლება ითქვას ტყის საწინააღმდეგოდ მიმართული. ეხლა აქ ითქვა კიდევაც აი რაღაც ისეთი გაკვრით, კერძო საკუთრებაზე, იცით რა არის? ახლა კერძო საკუთრება რაჯობია იმას, აი რასაც თქვენ ბრძანებთ, ახლა თავისი რო იქნება, უფრო კარგად გაუფრთხილდება სამწუხაროდ საქართველოს
საქართველო პარადოქსების ქვეყანა ახლა წეღან ესეც ბრძანეთ და იმასაც ბრძანეთ რომ საზოგადოების შეგნება აი ამ კუთხით ბუნებასთან დღესთან დამოკიდებულების კუთხით ცოტა ვერ არის ესე დონეზე როგორიც უნდა იყოს მე უფრო მეცაც გეტყვი ჩვენ მაგალითზე კი არა საფრანგეთმა იცი თუ არა რომ კერძო ტყეების უკან დაბრუნება დაიწყო სახელმწიფო მყიდვა შესყიდვა დაბრუნება იმიტომ რომ ვერ მოუარეს და ასე არის სხვა ქვეყნებში ასე რომ ეხა როდესაც უცხოეთის გამოცდილებაზე ვსაუბრობთ ესეც უნდა გავითვალისწინოთ ექსპერიმენტების დრო აღარ არის უკვე რა არის ეცით გლობალური დათბობა მიდის უკვე ძალაში შედის გუშინ ვისაც ეს ზღაპარი ეგონა დღეს უკვე ხვდება რომ რეალობა გაუდაბნოების პროცესია დაწყებული ლომის წილი აი ამ ყველაფრის გასანეიტრალებლად და იმისათვის რომ ქართველმა კაცმა აი საარსებო გარემო არ დაკარგოს და ეს გარემო ისევ იმ კონდიციაში იყოს რომ ადამიანს ეცხოვრებოდეს ხო ამაში არ ამ ყველაფერში აუცი არა მწვანე საფარში კი არა მხოლოდ ტყეში კონკრეტულად ეხა და რა თქმა უნდა ტყეში ეს ტყე მწვანე ეს არის უზარმაზარი ცოცხალი ორგანიზმი ერთობლიობა მერქნიანი მცენარეების ხის ბუჩქის ბალახოვანი მცენარის ნიადაგის წყლის ატმოსფეროს ნადირის ფრინველის მიკროორგანიზმის და აი მე ახლა როდესაც სპეციალისტებს გავუსვი ხაზი და კიდევ ერთხელ უზარმაზარი მადლობა ბატონ არჩილ ფრანგიშვილს და საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს რომელმაც მეტყევებს და არამხოლოდ მეტყევებს აგრეულ მიმართულებას მეორე სიცოცხლე გვაჩუქა ფაქტიურად და ტრადიციულად იქ დაიწყეთ ჩვენ არსებობა ტექნიკურ უნივერსიტეტში და ისევ აი აქ აღდგა ეს სპეციალობა ჩვენი ხომ ჩვენი სპეციალობაც და აგრარული მიმართულებაც ხომ აი ეს ხალხი ესე იგი ხვალდაზე უკვე როგორც აი რომ მეტყვიან აი სრულყოფილებით უკვე აღჭურვილი უმაღლესი განათლები და ასე შემდეგ აი ამ ხალხმა ძალიან ბევრი რამ უნდა გააკეთოს ტყისათვის და ბუნებისათვის და მე აქ ახლა წეღან ვთქვით ჭრაზე უკვე ლაპარაკი როგორიცით წეღან ვთქვი რომ სიფთხილია მეთქი საჭირო ძალიან უნდა გახდეს არაპოპულარული თემა. წეღან ახლა ქალბატონო ნინო სანამ ეთერში შემოვიდოდით, საუბრობდით და ჩვენ ვახსენეთ ალტერნატიული წყარო. გაზი. გაზიფიცირება საქართველოს სოფლების, გაზიფიცირება საქართველოს ტერიტორიაზე და ალბათ კი, ეს ალბათ გამი რა თქმა უნდა, აბსოლუტურად თორე მაპატიე და სული მწარია ეხლა როგორც ცივილურათაც არ უნდა მიადგეს ოთ ადამიანი იყინება ვთქვათ მშიერი ხავ შვილი აი ეხლა ქარსაფარი ზოლები ვის რად უნდა არაფრად არ ვარგა ვერხვის მერქანი ესე რომ ვთქვათ ალვის ხის და იგივე კანადური ვერხვის რომელიც ქარსაფარ ზოლებში იყო გამოყენებული ხომ თუ გაჩეხა ხალხმა ზოგი ამორტიზირდა თავისით ვთქვათ დანადგურდა ზოგი ადამიანმა გაჩეხა და რატომ? იმიტომ რომ მეტი საშუალება არ ქონდა მართალია ბამბასავით იწვის, მაგრამ იქ სადაც წეს შორს იყო და გამოტანა ვთქვათ ძალიან ჭირდა ხო მიადგა და ჩეხა, მაგრამ რა მოიტანა ამან ახლა? ისიც წე არის. დაცვი ტყიზოლს უწოდებ და რადგან ბარემ სიტყვა მოიტანა, მოიტანა იმასაც წიწვი. ხო ბატონ კაროსანაც უნდა გადავიდეთ ხო? ერთი წამი თუ შეიძლება კასპის რაიონის სოფელ კავთისხევში 5-6 წლის წინ მოსახლეობა გამოვიდა და თქვა, აი ამ ქარსაფარი ზოლების გაჩეხო, წყაროები დაგუშო სოფელშიო. ეს დიდი სოფელია, შეიძლება მთლიანად სოფელში არა და სასრაფოდ ითხოვა რომ აგვიდგინეთ ქარსაფარ. დაცვითი ტყის ზოლები. გამიგეთ რომელიც ერთ-ერთი სახე არის ტყის ასე. და რა თქმა უნდა, როდესაც ბუნებრივ ტყეზეა საუბარი, იქ ახლა კი ბატონო, სოფლის მეურნეობაც, მაგრამ ტყეს უფრო ზოგადი და უფრო დიდი ფუნქცია აქვს საქართველოში. ფაქტურად ყოფნა არ ყოფნის ქართველი კაცის ყოფნისა და გადარჩენის და აქ არსებობის ხელშეწყობის ფუნქცია. ბატონო, გარო თქვენ თუ გაითვალისწინეთ ყველაფერს, რაც ბატონმა გიამეხა. იგი სპეციალისტების მოსაზრებები. რა თქმა უნდა, პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ კანონ პროექტის შემუშავების პროცესში იყო ჩართული სპეციალისტები, უშუალოდ მეტყევე სპეციალისტისა და ასე ვთქვათ იურისტის მიერ ერთობლივად იწერებოდა და რა თქმა უნდა ყველა სამოცნიერო წრეს ეგზავნებოდა ასე ვთქვათ კომენტარებზე და ხდებოდა საჯარო განხილვებიც. ბრავალი საჯარო განხილვა გავიარეთ, ყველაზე აღსანიშნავი არის ის რომ ყველა მუნიციპალიტეტში ჩავედით ჩვენ გასული კვირების განმავლობაში და ანუ მთელი საქართველოში უშუალოდ ადგილზე გავაცანით ის შეხედულებები, რაზეც თავში მქონდა საუბარი, მეურნეობის აღდგენა, სოციალური ჭრის ჩანაცვლება და ასე ვთქვათ იმ ფუნქციების წინ წამოწევა, მრავალფუნქციური სარგებლობა ტყეს, იმიტომ რომ ჩვენ დღეს სამწუხაროდ საუბრობთ და მინდა ხაზი გავუსვა რომ ტყე შეშა არ არის და სხვა მნიშვნელოვანი უფრო მეტად მნიშვნელოვანი ფუნქციები გააჩნია მას და ჩვენ სწორედ ახალი კანონმდებლობით და რეფორმით გვინდა რომ აი ამ მიმართულებას შეუწყოთ ხელი. ეს არის არამერქნული რესურსი, რაც ბატონმა გიამახსენა, ეს არის რეკრეაციული დანიშნულების ტყეების სარგებლობა, ეკოტურიზმის განვითარება და სხვა. აქ აღსანიშნავი არის რომ აი წინა პარმა რომელსაც ჩვენ გადაცემის ლეიტმოტივად გასდევს ის გამოფენა რაც ჩატარდა ძალიან კარგად იცოდა აი ნიადაგის დაცვის ფუნქცია სწორედ და ის რომ
ჩვენ საქართველოს გვაქვს უზარმაზარი ფუფუნება, რომ ფაქტიურად ჩვენ მიწის ქვეშა წყლებით ვსარგებლობთ, როგორც სასმელ წყალს, და ეს წყლები დამოკიდებული არის, რომლის მარაგებიც მცირდება სამწუხაროდ ტყის შემცირებასთან ერთად, დამოკიდებული არის პირდაპირ ტყეებზე და ჩვენ 98% მთის ტყეები გვაქვს, ამიტომ მრავალფუნქციური სარგებლობის პროცესში და კოდექსის სხვათაშორის ითვალისწინებს ტყეების 4 კატეგორიად დაყოფას, აქ ერთ-ერთი არის დაცული ტყეები, დაცვითი ტყეები და სარეკრეაციო საკურორტო ტყეები. ანუ სხვადასხვა ზონები, რომელთა, ასე ვთქვათ, ერთობლივი ფუნქციონირებით, ამ უმნიშვნელოვანესი, ასე ვთქვათ, ფუნქციის მქონე, ასე ვთქვათ, ტყეების სხვადასხვა მიმართულებით გამოყენება შეიძლება. რომ ჩვენ არ ვიფიქროთ მხოლოდ შეშაზე და ეს არ იყოს ერთადერთი სარგებელი, იმიტომ რომ იგივე წყალი არის უზარმაზარი სარგებელი ქვეყნის ეკონომიკისთვის და მოსახლეობისთვის. წარმოიდგინეთ, ახლა ჩვენ ყიდულობდეთ მეზობელი ქვეყნიდან ან წყალი, რომელიც არის დინარები, იქიდან ხდებოდეს გაფილტრა უმრავლესი რაოდენობის. აი, ეს არის ძალიან მთავარი არსი ამ რეფორმის. ბატონ ირაკლის მინდა ვკითხო ბოლო კითხვა გვაქვს უკვე ამ დროისთვის და თუ არის კიდევ დაგეგმილი ცნობიერების ამაღლების მიზნით თქვენი ფონდის მიერ რაიმე ღონისძიება, რომელიც დაინტერესოა რომ ვიცოდეთ ჩვენს და მაყურებელმაც. კი, არის რამოდენიმე. ერთი წუთი გვაქვს უბრალოდ სამას. რამოდენიმე მიმართულებით არის დაგეგმილი. რაც თავია, ჩვენ ვაპირებთ უკვე, ხა პროგრამა ამუშავდება, რომელიც ალბათ ერთ ორ თვეში მაქსიმუმ თვითონ მართლობითი ორგანოს მიერ, ფონდის მართლობითი ორგანოს მიერ დამტკიცდება. ეს არის სკოლაში დაწყება იმ პროგრამების, ხა დეტალებზე ჯერ არ შემიძლია საუბარი. დეტალებზე ჩვენ შეგვიძლია ცალკე შევიკრიბოთ და ცალკე ვისაუბროთ. გარდა ამისა არის მეორე მიმართულება, სადაც უკვე როდესაც დაიწყება იმ სადგურების შენებულობა, რომელიც ჩვენს ფონდს აქვს გათვალისწინებული, იქ მოხდეს უცხოელი ექსპერტების, როგორც მეტყევების, ისე ეკოლოგების და ასე შემდეგ ჩამოყვანეს ისრაელიდან, ევროპიდან და ასე შემდეგ, რომელთან ერთადაც იმუშავებენ უბრალოდ ქართველი სტუდენტები და მათთან ერთად უკვე კლასიდან გამოსული, აუდიტორიიდან გამოსული პრაქტიკაში შეხედავენ და პრაქტიკაში განახორციელებენ იმ ქმედებებს, რაც საჭირო არის, თქვათ, ამ ცნობიერების ასამაღლებლად და ასევე პროფესიულად განვითარებისთვის. ძალიან დიდი წარმატებებს გისურვებთ.